არის ქრონიკა 5-ზე. საკრებულოს ფრაქცია რესპუბლიკელები მერია სახელმწიფო პოლიტიკის გადახედვისკენ მოუწოდებენ. ამის შესახებ დეპუტატმა ხათუნა სამნიძე მას შემდეგ განაცხადა, რაც ცხოველთა დაცვისა და ბაღების სააგენტოების თანამშრომელთა ხელფასები წარადგინა. სამნიძის თქმით, პრობლემა ხელფასების ოდენობაში არ არის. მისი თქმით, დაუშვებელია სამსახურის ხელმძღვანელისა და თანამშრომლების ხელფასებს შორის ისეთი დიდი სხვაობა იყოს, როგორც ეს ამ კონკრეტული სამსახურების შემთხვევაშია. საპასუხო კომენტარები არც ქალაქის მერ და არც აღნიშნულ სააგენტოებში გაკეთებულა. გამოვაქვეყნეთ ბაღის სააგენტოს დირექტორის შემოსავალი. მან არასწორი ინფორმაცია მიაწოდა მსმენელს, ილაპარაკა მხოლოდ ხელფასზე და ამოეფარა დანამატს, რომელიც არის მახინჯი პრაქტიკა ჩვენ სისტემაში. მისი შემოსავალი სუფთა, ხელფასს დამატებული დანამატი არის 4600 ლარი, ხელფასი უნდა იყოს მაღალი, მაგრამ სტიმულირებას არ უწყობს ხელს, როდესაც საპრემიო ფონდის ცვლილება აისახება მხოლოდ რიგით თანამშრომლებზე და არა დირექტორატზე. შევისწავლეთ ასევე ცხოველთა მონიტორინგის სააგენტოს მაგალითზე, სადაც ასევე პრემიების შემცირება შეეხო მხოლოდ რიგით თანამშრომლებს, ხოლო დირექტორის ხელფასზე ისევ ხელფასს პლუს ყოველთვიური დანამატი შეადგენს 4720 ლარს.